მოდით ახლა ავარჩიოთ საყვარელი ფისუნიები თავისი საყვარელი რაღაც რუღაცეებით და აბა ვნახოთ თუ რა ამოგვივა დღეს. დღეს ძალიან მესაყვარლება აი ეს ნაცრისფერი ფუმფულა და ბუმბულა. რა თქმა უნდა დაგვილაიქე, რომ შემდეგი ნაწილი იყოს 500 ლაიქის მერე და მოდით ამას შევურჩიოთ საყვარელი ძალიან ფუმფულა საწოლი. რომელი იქნება ამისათვის ფუმფულა ეს ალბათ და მე მგონი შეეფერება კიდეც. ვაიმე აი აქ რა საყვარელი ყელზე აქ რაღაცა კაშნივით თეთრი, ძალიან ლამაზი. ეხლა რა მე ჩამოვკიდოთ აქ რომ არ დაიკარგოს და თუ დაიკარგება რომ ყველამ იცოდეს რომ პატრონი ყავს. და ეხლა სათამაშოც უნდა რამე, რა თქმა უნდა ისეთივე ფუმფულა და ბუმბულა როგორც თვითონ არის და ეს იქნება ეს. საერთოდ არ არის ფუმფულა, მაგრამ არა უშავს. ვითომ წარმოვიდგინოთ. ეხლა უნდა საკვებურა. აი ამას რა ქვია ყოველთვის გეკითხებით და არასოდეს არ მიპასუხეთ. საკვებურე ქვია თუ რა ქვია? მე ვეძახი ესე, მაგრამ არ ვიცი რა ქვია სინამდვილეში. ამას რუსულად კი ვიცი, ქვია მისკა. ქართულად არ ვიცი. რომელი ეს იყოს ეს რა ვიცი აბა თათის ფორმის და ეხლა ხო უნდა ითამაშოს რაღაცაზე უნდა აძვრეს, ჩამოძვრეს, ჩამოსკუპდეს და იყოს აი ეს. აბა, მე ძალიან მომწონს, მე მგონი ამ ფისოს მოუხდება ეს ყველაფერი. 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილს რა თქმა უნდა გავაკეთებ დროებით.